სარეკლამო დრო სწრაფად გაირბინა და ძირფას ტელემაყურებლობა ჩვენ კლავ ეთერში ვართ. ბატონო გოგი, გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. მე პატშემ ტელემაყურებლებს ეძნა, რა თქმა უნდა, ჩვენ კოლეგებს მიმართავ, რომ თუ ჩვენ ერთად არ დავდექით, ქვეყანა არის დაღუპვის პირას. ჩვენ ტელევიზორში არაერთხელ უყურებთ ხოლმე ამათ ჩვენი სპეციალისტის გამოსვლას. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს მოგწონს, იცი? სხვა რაღაცების ყურებას ჯობია ისევ რომ ექიმებს უყურებთ და იმ დარიგებას რომელთაც ისინი მოსახლეობას არიგებენ ამა თუ იმ საშიშროების შესახებ, ხო? დიახ. მაგრამ ახლა მოდი შევხედოთ პირდაპირ 80% ეს ხო პიარებია და ხელშეკრულებაა დადებული წავყვან კლინიკებსა და ტელევიზიებს შორის იმისათვის რომ ეს ექიმები ეს ყველაფერი და მოხდეს მათი მიზიდვა რა. ეს ხო ძირითადად სულ პიარებია და ეს კეთდება იმისათვის რომ ესა თუ ის კლინიკა რაღაცით წავიდეს წინ მეორე კლინიკაზე, ხო? ეხლა დაუბრუნდით რა ხდება? რადგან საბაზრო ეკონომიკაზეა დამოკიდებული და შეფასებებზე ჩვენი და ჩვენი მოსახლეობის სიცოცხლე, მაშინ მოდი შევთავაზოთ მათ ესეთი რაღაცა, თუ ჩვენ სულ სხვა სტრუქტურა გვაქვს, რომელთანაც ახლოს ვერ მოვლენ, ჩვენ ამას არაერთხელ ვამბობთ. და ეს იქნება მსოფლიოში ალბათ ყველაზე საუკეთესო თუ არა ერთ-ერთი საუკეთესო. მაგალითად, აი ოპერაციები რომლებიც ჯდება 25000. დიახ, ხო? უფრო მეტიც ბევრი. არის რომლებიც 50-ით ჯდება, არის სერიოზული ისეთი. მოდი ახლა ესე შევთანხმდეთ, ხო? ჩვენი წამყვანი სპეციალისტების უმრავლესობა იმის გამო რომ მუშაობით ძალიან ბევრს მუშაობენ, მაგრამ ანაზღაურება არ არის იმდენი, ხო? დიახ. იძულებულია 20 კლინიკაზე მუშაო, ზოგი რაიონებში დადის. დიახ. ზოგს აღარ უკვე არ უნდა რადგან ანაზღაურება არის, არაფერი არ არის, დაცვა არ არის, ექიმის მდგომარეობა არის უმძიმესი, ექიმი არის ფაქტურად ძაღლებით. აი ახლა მე უსმენე რომ სასწრაფო დახმარების ექიმის შეურაცხყოფ ფასზე ყველა პასუხს აგებს, როგორც იქნება მიხვდრე. სასწრაფო კი არა, ყველა ექიმზე უნდა მოხდეს, შენ წყობიდან გამოგიყვანდა, მე ავანტყოფთან მიყვა. იმავე დროს შენ როგორ მოუკონდა რა აღარ ახარ უკვე კაცი. რამდენი ექიმი გაინახა, რამდენი რაღაცა, მაგრამ ჩვენ ხო მინისტრი ცხოვრება არ ყოლია საერთოდ. ეს არის გამარჯვებული პარტიების ვიღაცა ახლობლები, მათი მაპატიეთ იდეოლოგიის მიმდევრები და ალბათ მათი ლაგუცები, მე სხვას ვერაფერს ვერ უწოდებ. ხო? ეხლა ისევ ამას უბრუნდები, წარმოიდგინეთ. აი ამ წამყვან სპეციალისტებს შეუძლიათ გააკეთონ დღეში ერთი ოპერაცია. თუ ჩვენ ვიცით რომ დღეში 5-6 და ხან ცოტა მეტიც ხდება ხოლმე, ხო? კი ბატონო. 30 დღეა, წავედი რა 25000 წერან სიტყვაზე ვთქვი 25000 იყოს. მოდი ესე გავაკეთოთ. 5 დღის, ანუ 5-ჯერ 25000. მოდი ამ ექიმთა ბრიგადას მივცეთ. ის დანარჩენი 5-ჯერ 25-ით ის დანახარჯი იქნება, შუქი იქნება, რამე თუ ასე შემდეგ, ხო? ამის დაფარვას ეს ცოტა თანხები არ არის, ხო? და მას ისინი ვერაფრით ვერ დახარჯავენ. დანარჩენი 20 გაინაწილოს სიტყვაზე ამ კლინიკის მფლობელებმა და იგივე მთავრობამ, ხო? რა და როგორ ალაგეთ, ეხლა როგორ ამოვა ქირურგი, რომელსაც ექნება თვეში 25000. მოდი ეკითხები თუ ის მართლა მაპატიოს და არ არის დაავადებული ფულზე და ავადმყოფი და ამათსავით რომ შეფასებები ვინ შექმნეს რომ კაგებაში არ არის მედიცინის და ექიმი არ არსებობს სიტყვა მე პატიოსმა ტელემაყურებლებმა ესეც იცოდა ჩვენ ვართ დაქირავებული მუშაკები როგორც აგერ მუშებს რო იყვნენ ხოლმე ხო დამქირავებული და დაქირავებული ხო მაგრამ ალამაზებენ ამას რა მოალამაზებთ რასაც იქ გვაწევინებთ ხელს და რაც გაიმეტეთ ჩვენთვის ამ ენაზე ვილაპარაკოთ და მე მინდა ჩვენ ექიმებსაც ცოტა მეტი მომთხოვოთ და თამოყარება უფრო მაღლა დავიჭიროთ, ხო? ეხლა წარმოიდგინე 5-ჯერ რო იქნება, შეიძლება იმას 50000-ით შეხვდეს. მის ასისტენტს შეხვდეს 25000. ის დანარჩენი ექიმებზე, პალატის ექიმზე და იმაზე და პრაქტიკულად რა გამოდის, იცი? აი ამ დიდ ოპერაციებში ვინც არის ჩართული, თუნდაც საშუალო პერსონალს 15000 ექნება ხელფასი. სანიტარსაც ცხოვრებაში რაც არ ღირსებია, იმას რატო არ იმსახურებენ? ამ ადამიანებმა რით ჩაიგდეს კლინიკები ხელში ცოტა ხანში ვისაუბროთ და როგორ რანაირად და რას ითვლიან. ეს ბიზნესმენები ყოფილან, ვისი ბიზნესმენი ხარ? ჩემი სიცოცხლის? ჩემი ოჯახის, ჩემი თანამემამულეების, ჩემი ქვეყნის?
ფული არ აქვს და ჩვენ თქვენს გამო უნდა დავიხოცოთ არასრულფასოვანი მკურნალობა ჩავიტაროთ, რომელიც შედეგს ვერასოდეს ვერ გაძლევს, არა? იგივე შეგვიძლია სხვა დიდ ოპერაციებზე ვთქვათ. რატო ვიძახი ამას? ეს მარტო ის არ არის, რომ კოლეგები გამოფხიზდნენ და ჩვენ ერთიანად დავიწყოთ ბრძოლა ჩვენი უფლებებისა. რამდენი სპეციალისტი დავკარგეთ? ძალიან ბევრი. რამდენი ბრწყინვალე? ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი ბრწყინვალე ქირურგი გამოაკვდა. რა თქმა უნდა, ყველა სფეროში ხალხო. იგივე რეანიმატოლოგები აიღო, იგივე კარდიოლოგები აიღო, ყველა არც ერთი არ არის ზურა. ონკოლოგები აიღო და მინდა რომ მიუსამძიმრო მთელ საქართველოსაც. ეხლა ხანს ზუსტად ერთი თვის წინ გარდაიცვალა ვოვა შენგელიძე, უნიკალური გასტროენტეროლოგი და ენდოსკოპიის ერთ-ერთი ფუძემდებელი და საქართველოს მთავარი ენდოსკოპისტი წლების განმავლობაში და ვერ მიხედა თავის თავს. ვერასოდეს ვერ მიხედავს. ვერასოდეს ვერ მიხედავს და არ აგვაქვს ჩვენ იმის პირობები, ბატონო ზაქარია. ექიმი შენ ვიხარ, იცი, აი ხა მაბატიეთ. მე ხელმძღვანელობასთან პიროვნული ამბავში არავითარ პრეტენზია არ მაქვს, მაგრამ აქ სხვა მომენტს ვიძახი. მე მყავდა ხელმძღვანელები, რომელიც შეიძლება მე შენთან დამელაპარაკოთ, აი ესევე გაგიშვებდა. ჩემი კლინიკა და არ მჭირდებიო. ეხლა მოდი აი რა ეს სიტყვა გამექცეთ ჩემი კლინიკა. ჩვენ არაერთხელ გვითქვია, ან უშიშროება არ უსმენს, ან პარლამენტარები არ უსმენენ, ან ის ოპოზიციური პარტიები და ასე შემდეგ, რასაც ჩვენ და რას უსმენენ, მე ვერ გავიგე, ხო? თუ ჩვენ ას მასზე ვიტყვი, ხო? საიდან ჩაიგდეს ხელში კლინიკებს უსმენენ? საიდან ჩაიგდეს ხელში კლინიკები, ეს ხო უნდა ვთქვათ, ხო? ეს ხო ჩვენ თვალწინ მოხდა, რა მოხდა? ჩვენს და საუბედუროთ იმ კრიმინალურმა ხუნტამ, არავითარ სამოქალაქომა, ეროვნული მთავრობა როდესაც დაამხეს, მე რაც შეეჩინა, აფხაზეთში, ხო? და გააჩაღეს იქ აქა და რაც მოხდა ყველამ დავინახეთ. ჩვენივე თანამემამულები რა თქმა უნდა იქიდან ჩამოვიდნენ და ჩვენ რა თქმა უნდა ყველანაირად უნდა შეგვეწყო ხელი, ხო? სად შეუშვეს ეს ადამიანები, სად შეუშვეს და სამართლებში შეუშვეს. დანარჩენი რაც დარჩა კიდე თვითონ მეპატრონეებმა გაძარცვეს ესა. და თუ სამართლო ღირდა მილიონები, ხო? ისე გაიძარცვა და ისე გავიდა კაპიკებში ჩაიგდეს ხელში. დიახ. ახლა მე ვერავინ დამაჯერებს ინტოიმულებმა უშოთ აპარატურა დაიპარეს, გინდ რენტგენია იყო, გინდ ქირურგიის საოპერაციო იყო, გინდ ეს ხო ის გამოვიდა წყობრიდან, ამორტაცია განიცადა. დიდი ბოდიშით. მე არ გიგავები ნაწილმა განიცადა, მაგრამ ნაწილმა არ განიცადა. დიახ, ნაწილი გაიყიდა. გამარჯობა თქვენი. და ის არის ცნობილი, რომ ძალიან სულ ახალ-ახალი აპარატურა ზოგიერთმა მესვეურმა კლინიკებისა, რომლებიც ეს აპარატურები მიიღეს საჩუქრად, როგორც ჰუმანიტარული დახმარება, ისინი დაყიდეს. დი. ახლა მოდი ვსაუბრობ ესეთნაირად, ვიგეთ, რომელი არის მნიშვნელოვანი? სამედიცინო სისტემა და უშუალოდ შინაგან საქმეთა სამინისტრო, უშიშროება, სამხედრო თუ პარლამენტი? მოდი ვთქვათ რა პირდაპირ. პარლამენტის გარდა ყველა აუცილებელი. ერთი წუთი პრომისმენთ ახლა მე არ ვიძახი, რომ არა პარლამენტიც აუცილებელია სულ ყველა, ხო? მე ვიძახი შინაგან საქმეთა სამინისტროს ფუნქცია რა არის, რომ ადამიანების სიმშვიდე დაიცას, დაიჭიროს დამნაშავეები, მკვლელები, ჯანდაბა და ასე და ასე შემდეგ, ხო, ვიც ქვეყნისთვის საშიშია. ჯანდაცვის ეხლა მე ეს ვიძახი, დაიცვას ჯანმრთელი ადამიანები და დაიჭიროს ავადმყოფები. აბსოლუტურად ერთი წუთი ჯარი რას იცავს, რომ ტერიტორიაზე შემოვიდეს და არ განადგურდეს, ხო? დიახ, ბატონო. უშიშროება, ეხლა მე ვკითხულობ. და სჭირდება საავადმყოფო ან მილიცია, ან განათლებაზე გვაქვს საუბრები ამდენი, ან 1000 არა ცოცხალ ადამიანს სჭირდება, ხო? მას სიცოცხლის პროფესია თვით ეს ხალხი ვინ დაიცვას, ჯანდაცვა, ხო? მაშინ მე ვეკითხებით, რატომ გაანადგურეს ეს ობიექტები, რატომ არავინ არ არის დასჯილი? ეხლა შეისწავლეს მათმა კლინიკების მფლობელები ვინ არიან? ის თუ შეისწავლეს ეს ხალხი იყვნენ დეპუტატები, იყვნენ მინისტრები, იყვნენ წამყვანისნი. ან ვისი გუნდის წევრები იყო და რა ბიზნესში ჰქონდა საქმე? ეს ბიზნესი რატო ეს და ჯანდაცვის სისტემაში ამოყვეს თან, ეს უფრო უკეთესია, ხო? გახსოვთ ჩვენ ერთ-ერთ განაცემაში რა ვთქვით? ოქროს საბადო არაფერია, არც ეს დავთო პროდუქტები, გინ ბენზინი, რაც აი აქ ტრიალებს, ხო? აი რომელი კუთხით უნდა ჩვენ მიუდგეთ ამათ, რომ ყველაფერი არის ხელოვნურად და არაფერი არ ემატებათ არც სამედიცინო სისტემის ხალხისთვის და არც ჩვენი მოსახლეობისთვის, დანარჩენი სულ ბლეფია.
აი დღესვე მინდა ვისარგებლო და მე არა მარტო ამ თამა ძალიან კარგად ვიცი ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ დებატში თუ აქ მოგზანდებით სრული თავისუფლება იქნება თუ ამ ტელევიზიას არა ჩვენ მოვალთ სადაც გინდა და გავმართოთ დებატები რომ ნახოს მოსახლეობა იგივე სტრუქტურაზე სრულთლიანად იცვლება ყველაფერი ეს მუქთახორები და ეს მჭამელები და ვინც ექიმებს ამ დღეში აგდებს შენ რაც გინდა გააკეთე თუ იქ ისტორიაში ვერ ჩაწერე ისე რომ ვერც ფულს მიიღე და შეიძლება სამსახურის და ვერც ირეჟი გაგიშვა ხო ავადმყოფი რომ ფლა მოარჩინე და კარგად ყავდეს კი ბატონო და მე ეს ფული ემშო რამდენს დადის ეს ადამიანები დადიან სამინისტროში დადიან მერიებში დადიან გამგეობებში დადიან ბიზნესში რატომ შეუქმნეს ეს პირობები თუ არ აქვს თამის თავი მაშინ ჩვენ მიღებთ ჩვენ თავზე ჩაგვაბარენ არც მინისტრობა გვინდა არც დეპუტატი რაიმე მაგათი არ გვინდა ჩვენ ამ სისტემას მოვაწესრიგებთ და თუ ჩვენ მტყუილობთ გამიშვა სამუდამო პატიმრობაში რასაჟერიც უნდა გამოგვიტანენ მაგრამ მე წინასწარ ვეთქვი იქნება ბრწყინვალესი სტრუქტურა და ვერც თურქეთი ვერც თუნდაც გერმანული თუ ასე და ასე შემდეგ ეს სისტემა არის ისეთი რომ კონკურენცია არ მიდის სოლიდარობა მიდის ამავე დროს ასაკოვან ექიმებს რომლებიც ესე მტკივნეულად განიცდიან მან თუ სამსახურის დაკარგა და ასე და ასე შემდეგ ვიტუნაიანსე მონა ეს პენსიუშველის ეს მათაღარელით უკვე აქ ისეთი სისტემა იქნება და ეხლა მე არ მინდა დღეს არ არის მაგის დრო ჩვენ ეს გავხსნათ იგივე ახალ დამწყებებიც ახალ დამწყები უკვე არის კონკურენტი ეხლა ბალჯენი ტელემაყურებლებმა რო ცოტა უფრო ნათლად დაინახოთ რავს გულის ჩვენ მქონდა ესეთი შემთხვევები ბატონო ზაქარი უყურეთ წარმოიდგინეთ 2-3 საკმაოდ სერიოზული სპეციალისტია ხო მაგრამ მის მაბატონოს არ უნდა ეს 2-3 მას ურჩევნია დაიდოს ჯერ 1 თუ 3-ია თუ 2-ია თუ 3-ია 2 და მე ისიც შეამციროს რომ ამ ექიმს სანამ წაიქცევა და უბედურება დაემთხვა ნახმარს ახალგაზრდა ექიმებს რომელზეც ძალიან პატარა ხელფასებია ხო სად და სადის ხო ესე კი რა გამოდის ექიმი არის ვინ ვერ გავიგენე ვიღაცის მონაღება კითხები რა დანაშაული მიუძღვის ჯანდაცვის სისტემას რა დანაშაული მიუძღვის სამედიცინო სფეროს ერთი ფაქტია რომ ექიმები არ ვიბრძვით ჩვენი ქვეყნისა ჩვენ ვიბრძვით არსებობისა ჩვენ ვიბრძვით უკეთესი ცხოვრების არ უდგებათ კოლეგებს გვერდში და თუ ის მართალი არის მით უმეტეს აქ ძალიან ახლობელი უნდა იყოს ან სერიოზული ისეთი ვაჟკაცი რომ დაუდგეს გვერდში ხო რადგან ის უმუშევარი რჩება ამიტომ მე მინდა დღეს მიმართო იგივე ოპოზიციურ პარტიებს ყველას გააქვთ რამე მედიცინაში ჩვენ პირდაპირ ვაწყა არცეთ არაფერი არ აქვს ეს სისტემა მთლიანად შეიქმნა და როგორ აწყობთ ეთქობა რაღაცა მაგათ მე ესეთი აზრი მჩნევა ბატონო ზაქარია რომ აქედან რაღაცა დახმარებაც აქვს რა ვიცი ანუ როიტყვენ ამ ფულის ხო რაღაცის ხო რა ბატონო გოგი ეხლა მოდით აი ეს ძალიან საინტერესო თემას მივადგეთ ეხლა და მე მინდა ესე ჩართვა გავაკეთო ჯანდაცვაში დღეს რასაც ჯანდაცვას ეძახიან ჯანდაცვაში იხარჯება ბიუჯეტის ფონდი აი სოციალური ჯანდაცვა რასაც ქვია რა არის საიდან მოდის ეს ბიუჯეტის ფონდი ეს ბიუჯეტის ფული არ არის საქართველოს ბიუჯეტის ფული მე არაერთ გადაცემაში მithქვია სხვა გადაცემებში ელემენტარულად 4 მილიონიან ქვეყანას რომელ ქვეყანაშიც არც ერთი საწარმო არ მუშაობს რომელ ქვეყანაშიც მხოლოდ და მხოლოდ რამდენიმე მილიარდელი ბანკია მხოლოდ არ შეიძლება რომ ამ ქვეყანას გქონდეს და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რომ ბიუჯეტი ფაქტიურად უნდა დგებოდეს გადასახადის გადამხდელების ანარიცხებისგან ძირითადი წყარო უნდა იყოს ეს საქმე იმაშია რომ 4 მილიონმა მოსახლეობამ სულ ყველა ერთი თვის ბავშვიდან დაწყებული დამთავრებული 99 წლის მოხუცით თუ სულ ყველა იმუშავებს ყოველ დღე და ყველა დასაქმებული იქნება თვითეულის წლიური საშემოსავლო გადასახადი უნდა შეადგენდეს 2500 ლარს რომ 10 მილიარდი ბიუჯეტი მივიღოთ ჩვენ რომ გავიხედოთ გვერდით კაციშვილი არ მუშაობს ძალიან მცირე რაოდენობა მუშაობს ხალხის ვინც გადასახადს იღებს
ეს არის მიზერი ხალხის და ეს ძირითადად თბილისში ხდება ეს ამბავი და დიდ ქალაქებში, ქუთაისში და ბათუმში. დანარჩენი მთელი საქართველო გადასახადს არავინ მიხდის. მას საიდან ხდება ეს ბიუჯეტი? ეს ბიუჯეტი არის საზღვარგარეთის დახმარებელი ბატონო გოგი. და ის საზღვარგარეთიდან ბიუჯეტი რომ ივსება, საზღვარგარეთიდან ამ ბიუჯეტს მოყვება თავისი ინსტრუქტაჟი, როგორ უნდა ხდებოდეს მისი ხარჯვა. აი სადგებს ძაღლის თავი. და საზღვარგარეთიდან გამოგზავნილ ინსტრუქტაჟში პირდაპირ მითითებულია, რომ აი ასე უნდა იხარჯებოდეს ეს თამა. ისინი არიან ამაზე თანახმები და კმაყოფილები. აი ძაღლის თავი სადგებს. ეს არ არის ქართველი გადამხდელის ფული და ამიტომაც როგორც უნდა ისე იყენებენ. ეს ფული განკუთვნილია მხოლოდ ასათვისებლად. მე ეს არაერთხელ მithქვავს. ამიტომ არის რომ არ ვითარდება არაფერი. ეს ფული მხოლოდ და მხოლოდ განკუთვნილი არის უკვე დაავადებული ავადმყოფების უკურნალობისთვის. და არა მათი ჯანმრთელობის, ჯანმრთელი ადამიანების ჯანმრთელობის დაცვისთვის. აი აქტებს მთელი რო იტყვიან ესეთი კვანძი, რომელიც გასახსნელია. და თუ რეალურად ჯანმრთელობის დაცვის სისტემის გამოსწორებაზე დადგება საკითხი, ეს ბიუჯეტი უცბად გაქრება, ამას აღარ დააფინანსებს საზღვარგარეთი. ბატონო ზაქარია, რა თქმა უნდა, თქვენ რაც მითხარით ეს საკმაოდ მძიმე მოსასმენია. დიახ, ბატონო. მაგრამ მე მოდი ცოტა სხვანაირად მივუდგები ამ საკითხს და უკვირდით რა ხდება. ეს საზღვარგარეთი გვაძლევს, შეიძლება ტელემაყურებლებმა ისე გაიცნოს, რომ ესენი კეთილი ძიები არიან. არა, ეს კეთილშობილი ხალხია, დაპყრობითაც თავი და ვაღათ იძლევიან თან ამას. აი ეგ მინდოდა და მე, ჩვენი შვილთაშვილის გადასახადია, ხო? ეხლა მეორე შევხედოთ, ჩვენ დღეს გვყავს ისეთი პარლამენტარები და რასაც ჩვენ უყურებთ ამ გადატრიალების შემდეგ, ხო? ეს რომ ჩვენი წინაპარი ყოფილიყო, არაფერი ჩვენ არ გვექნებოდა, ჩვენი წინაპარი ესეთი ყოფილიყო, რა თქმა უნდა გვიყვარს, არც ღვინის სამშობლო ვიქნებოდით და არც ოქროს, არაფერი ესენი არის რა ჩაკეტილი წრე. ერთმანეთს ეჩხუბებენ, ახლა დაუშვათ ვინ რა თქვა, ვინ ვისი გუნდის არ არის საერთო საქმეზე საუბარი, ხო ხო? თან მე რასაც მე ვისმენ ტელევიზიაში, იმის ნახევარი კი არა, მეოთხედიც რო იყოს მართალი საგანგაშო მდგომარეობა. იგივე ბიძინაევანიშვილს ავიღოთ, იგივე მიშაზე ავიღოთ, იგივე სხვა ლიდერებზე ავიღოთ, ხო? აქ რაზე მედის ბრძოლა და უკვირდით სკამზე და უკეთესად რომ მოეწყნენ, აი და ჩვენ ეს ყველა უნდა შევთანხმდეთ ამაზე, რა აღარ გვინდა ეს ხალხი ჩვენ. ახლა ჩვენ დებთ აი ამ საკითხს, ხო? ახლა თქვენ რომ ბრძანეთ, აბსოლუტურად გეთანხმებით. ეს თანხა რომ მომდეს, აქ რევოლუცია მოხდება. ერთ-ერთი ადამიანი ეხიმთან ვერ მედის. მაგრამ ეს ეხიმთან მედის, მაგრამ ეს არ განიკურნება. რა თქმა უნდა. ეს არის სამედიცინო დახმარება და არა გამოჯამრთელება. ეს არის პრობლემის გადაჩოჩება. დიახ, მე პროფილაქტიკური მედიცინა ნოზია, კაცო, ერთ-ერთი ამას ვერ შეცდება. ანუ უკვე ბატონო ზაქარია პირდაპირ თქვათ რა. ჩვენ რა თქმა უნდა, მედიკოსთა ლიგა, სოლიდარობა ექიმების მედიკოსთა ლიგა უკვე აქტიურ მუშაობას უნდა რაღაცნაირად დავიწყოთ და ჩვენ გვინდა ჩვენ მოსახლეობას პირდაპირ მოვუწყოთ, რომ ჩვენ თქვენთან ვართ, თქვენს დაგვიდექით გვერდში, ასე რომ მე ჩვენ კოლეგებს მოვუწყეთო. ისე წავალთ ამ ქვეყნიდან, რომ ვინმე არ გვეტყვის, რომ აცხონონო, იტყვენ აძაღლდნენო, ისეთ ქვეყანას დავუტოვთ ჩვენ ყვალინდელ დღეს. რაც ეხება დანარჩენებს. კაი, ჯანდაბას ზოგიერთი ქართველია და ნუ საწაიღებს, მაგრამ არა ქართველებს რომ მიაქვთ. დიახ. არა ქვეყნის მოქალაქეებს რომ მიაქვთ აი ეს თქმა მინდა მე. და ხლა ვიღაცა გამომიხტება და მეტყვის შენ ნაციონალიზმს იცავ თუ არავის არ ვიცავ, მე ჩემერს ვიცავ, რომელსაც არავინ არ იცავს. და თვით ქართველი ყვას იცავს და თავის თანამემამულეს არ იცავს, აი რა არის უბედურება. დღეს როდესაც უყურებთ ამდენი დაავადებულ ადამიანს და საერთოდ მე მაინტერესებს 50 წლის ზემო ჯანმრთელი ადამიანი არის რომ რამე პრობლემა არ აქვს. თუმცა ეს უფრო იქითაც არის, კაცო. დღეს 1000 ბავშვთა დაავადებები და რა ვიცი რა არ გვესმის. ყველაფერს თავი დავანებოთ, კიდევ ბავშვთა თვითმკვლელობები გახშირდა, კაცო. მოდი იმ თემაზეც ვისაუბროთ, ბატონო გოგი. პრობლემებზე რახან საუბრობთ, ხო? ვისაუბროთ იმაზეც, რომ
რა იყო ეს და რა სასწაული ხდება უცბად გამოთქვება საიდანღაც ეს ეპიდემია რაღაც უცნაური ვირუსის რომელიც წინა პერიოდში იყო დაახლოებით 10 წლის წინ საქართველოს გადაიარა ეს H1N1 და ეხლა აცხადებენ რომ H1N1 ვირუსია და აღმოჩნდა რომ თურმე ის სამკურნალო საშუალებები რომელსაც Tamiflu ქვია აღარ შორის ამას რაშია საქმე არ იყო კი ეს H1N1 ან იყო კი ის Tamiflu რომელიც გამოიყენეს აქ ძალიან ბევრი კითხვები შეიძლება დაიბადოს იმიტომ რომ ესე არ ხდება რომ უცბად ეპიდემიის საშუალება წამოვიდა გარდაიცვალა რამდენიმე ადამიანი და დამთავრდა გაქრა ვირუსი აქ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ისმება და ამას არავინ არ ცემს პასუხს მე თქვენი მესმის ბატონო ზაქარია რასაც ბრძანებ და საერთოდ მიყვარს უყურეთ რა შეესაბამება ამას ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო გარეულია მე კითხვას ვსვამ როგორ შეიძლება იყოს საქართველოში ეპიდემია რომლის საზღვრები აბსოლუტურად გახსნილია არც ერთ საქართველოს საზღვარზე კარანტინი გამოცხადებული არ აქვს საქართველოს ამ საქართველოს გარშემო რესპუბლიკებში და ქვეყნებში თავისუფლად ხდება საქართველოსთან გასვლა გამოსვლა ამ დროს ეპიდემია არის აქ უკვე გამოცხადებული და ხოი საოცრება არც ერთ მეძებელ ქვეყანაში შემთხვევა ანალოგიური არ ფიქსირდება. რაშია საქმე, რა ეპიდემიასთან აქვს ესეც საქმე. ყველასა გვაქვს ჩვენ გავლილი ეპიდემიოლოგიაც, ყველასა გვაქვს ჩვენ გავლილი ბაქტერიოლოგიაც და მიკრობიოლოგიაც. და ვიცით რა ხდება. რასაჭიროა საქართველოში ისეთი ლაბორატორიის არსებობა, რომელიც იკვლევს შავჭირს და რომელიც იკვლევს ებოლას, რომლის არც ერთი შემთხვევა საქართველოში არ ყოფილა არასდროს. შავი ჭირი შუა საუკუნეებში იყო, კი ბატონო. გავიდე და მაგრამ ეს ენდემური მხარეები არსებობს სოფლიოში, შავი ჭირის ენდემური მხარეები ინდოეთი, დღესაც შავი ჭირით არის დაავადებული. და იქ არ არის ეს ლაბორატორია, მაინდამაინც აქ იკვლევენ? აქ რო იკვლევენ, ვიზე იკვლევენ? ეს კითხვები ისმის და მე ამის საწინააღმდეგო პრეპარატებს რო იღონებენ, სად ცდიან ამას? ეხლა მოგეთ ბატონო ზაქარია რა არის? მოდი გავხსენოთ კიდევ ერთი რაღაცა, ხო? ჩვენ გვაქვს დაავადებათა ეროვნული ცენტრი, ხო? ეხლა მე ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. დაავადებათა ცენტრი რო ყოფილიყო. ხო. ეროვნული რატო ჩაამატეს? რა ყველაფერს ეუნოს და რა ყველაფერს ისეთ რაღაცას არ ქონდა თვითონ ძალიან შესწირად ერზე და ჩვენზე გული რაცა დაავადებათა ცენტრი ნიშნავს თვითონ ტერმინი დაავადებათა ცენტრი არის დაავადება რაღაცა და იმის ცენტრი შეიქმნა სადაც ამ დაავადებაზე უნდა იმას ქნან ხო მაგრამ ეს არის კვლევითი ლაბორატორია ხო სიტყვაზე ავიღოთ ეხლა თქვენ რასაც ბრძანებთ ხო მე პირადად მიმაჩნია რომ ეს ეჭვი არსებობს ეს არ არის ის რომ დაუშვათ თქვენ არა ჩვენ ეს სხვაგანაც გავიგია ხო ამიტომ რა არის საჭირო? უნდა შეიქმნას ექიმებისაგან, საზოგადოებისაგან სერიოზული კომისიისგან ჟურნალისტი რომ შეიყვანოს და რაც შეიქმნა იმას აჩვენებს. სხვათა შორის მე წავანტყობოში ჯორჯი რომ მუშაობდი, როდესაც უნდათ რემონტის ჩატარება და ხელმოხმის გაკეთება, აი რაღაც ადგილები დატოვებული, რომელიც არას უნდა საკეთებოდა, რომ აი და ამას უნდა ახალ და ყველა ხელსაწყოა რემონტი არ გაჩენს, უგაკეთებული იყო და თემი მასე მედიოდა, ხო? აი რაღაცით მე ამას მაგონებს. აქ საუბარი რაზე მედეს იცით რომ რადგან ბიზნესია რადგან ეს უპატრონო ქართველები გახდნენ უკვე რომ მათ მეტი არც ერთი ქვეყანალი პატრონობს ხო და ეხლა ეს ისეთი მძიმე მასალა რა თქმა უნდა ჩვენ არ ვერიდებით თუნდაც ჩვენს მიმართ ვინმე რამე აუგეთქვეს თუნდაც აი ამიტომ და ჩვენ დეტალები არ ვიცით მაგრამ ჩვენ არც ჭორს არ ვამცენებთ ეს არის შეკითხვები და ეს მოსაზრება დიახ ამიტომ უნდა შეიქმნას კომისიები უნდა შეიქმნას ის და ამ ადამიანებს უნდა ჩაუჯდეთ ეს არის რასაც თქვენ ბრძანებთ იცით არანორმალური უნდა იყოს ეს გულთან არ მოხვდეს ხო და თან მეორე ისეთ სახელებს დაირქმევენ გამიგე რომ მაშინ უნდა იყოს ხაზმა ხელხელიძე და 300 არაგველი და მათი შთამომავალი გამიგე რომ შენი ქვეყნის აკუთებოდე როცა ეს ადამიანების კამისიკით არ წასულა და ყველა მთავრობაში რომ ყველა ჯიბეში ყავთ ყველა მთავრობა
Ყოველთვის ეს ეგრე არ არის რა. არ არის ეგრე. როცა შენებე კოლეგები სულ ზღაპარენ უბულობით, უსახსრობით, როცა ქვეყანა ამ დონეზეა გაჭირებული, აქ მილიარდებზე საუბარი, ხო? და თქვენ ითქმის არ იყოს რაღაცა მიზეზი ხო უნდა ყოფილიყო. არა ეს ცენტრი კარგია ჩვენ. ამაზე უკეთეს გთავაზობ რატო არ მისმენ? რომ დაიდება სისტემა პალცერულ ტელემაყურებლებო, რომელიც ძირითადად არის აგებული საქართველოს მოსახლეობასა და ექიმებზე. და დაწყებული აი კლინიკის ხელმძღვანელიდან დამთავრებული მინისტრამდე ესენი დაარბიან ექიმებთან ვინი დაგეხმაროთ რა გიჭირთ რა გისმის მუშაობაში და რა ის რომ ვიღაცამ კოდი ვერ გადასცა ან რაღაცა ისე ვერ ჩაწერა რაღაცა და რა დროს წაართვა ფული და ვის შეაწეროს რა ეძველ ბიჭები ვარჩევენ ხო იცი და ეს არიფია და შეაწერა რა აი ექიმთა კატეგორია რომელიც წინვალებს წერს მაგრამ შეიძლება ოპერაციებს ვერ აკეთებდეს არის მე შეიძლება დიდებული ოპერატორები ვერ წერს ხო ახლა მეორე კაცო ეს ადამიანები კი ხوارები თამაში ადამიანები გადაარჩინეს ხო ეხლა მეორე არითვა სამედიცინო სფეროში შეცდომები უშეცდომო ღმერთია ის სასაცილო ამბავი რომ ესეთი ეგ ზღაპარია მე მინდა ტელემაყურებლებს უთხრა ხის ფოთოლი არ არის ორი ერთნაირი შეუძლებელია ორი ადამიანი იყოს ერთნაირი სიძლიერით ერთმა ყოველთვის მეტი იცის მეორეზე მესამე შეიძლება უფრო ნაკლებად ხარა თელის ჩვენი სისტემის ის არის კონსოლიდირება მიდის თელი წოდნის სამინისტრო ექიმების უყველა რაიონი ქალაქი აქ თქვენ თუ აი ხა კიდევ ერთხელ ვამბობ თქვენ ტელევიზიაში ჩვენ ოპოზიციასაც ვიწევთ და პოზიციასაც ან თუ ვინმე ისეთი არ გაინტერესებს თქვენი ქვეყნის სიცოცხლე თქვენი ხალხის სიცოცხლე ვერ დაიმალებით ჩვენ უნდა გავვრცელდეთ სხვადასხვა ბატონო ზაქარია მე მინდა გთხოვოთ თქვენს კაბინეტსაც რომ გვექნება სხვა ტელევიზიებიც მინდა ჩავხტოთ მოვიწვიოთ კაცო ეხლა ამას ვიღაცა ხომ მოისმენს კაცო ჩავადაროთ ერთად ეს ყველაფერი მით უმეტეს რომ ჩვენ რაც შევთანხმდით აქ უკვე უნდა შეიქმნას თელი ჯგუფები აღარ შეიძლება ექიმები ესე მათხოვნა და სისხლს მუშაობდნენ და მეორე არც ერთ ექიმს არ უნდა შეცდომა მოუვიდეს არც ერთ ექიმს არ უნდა ადამიანი გაურთულდეს მაგრამ გააჩნია რა პირობებშია და სად მუშაობს ვერ მოხდი ელიტაში ვერ მოხდი იმაში და ჩემნარი გაჭირებული კლინიკაში ვარ ხო სადაც როგორც მემაკლია ხელფასები და ყველაფერი იქაც ბევრი რამე ისე არ არის ამას მოსწობ ისიც აღარ იქნება განსაკუთრებით პერიფერიებზე სოფლები გინდა თუ ასე შემდეგ თლიანად მიტოვებულია მარტო ბლატაობენ და მარტო თურმე დეპუტატი ყოფილა და ეს დეპუტატი რაში გჭირდება საერთოდ მე გავიგე მე საქართველოში აღმოვაჩინე რაიონები და ქალაქები აღმოვაჩინე სადაც სამშობიაროები არა გამარჯობოთ და ამიტომ უკვე უნდა ჩვენ დავდგათ ჩვენ უნდა გავერთიანდეთ კაცო როცა ვხედავთ რომ ამათ ვინ აყავთ იცი თავი აწყარი აქვს შექმნეს უკვე ფულიანი უნდაო და ვისაც მოგზაურობდა სად იყო რა ნახეს ვიდი რა და ასე ჯგუფობა გაჩვენ ვაფშე არ აინტერესებთ კაცო არ ჩვენი ქვეყნის ისა ფული გამოგიყვეს და ჩვენ კი რას მეხმარების სახელმწიფოს ბიუჯეტი ეს არის ჩვენი ფული და ჩვენ ფულს ესენი განკარგავე როგორ მე არ ვიცი რომელმა ვაკონტროლებთ ამათ რომელმა ჩაუჯდა და რაში ხარ რომელმა პირველი დაზა მე პირდაპირ ესე მგონია ადამიანის სიცოცხლე არის პირველი გადასარჩენი და არც გზა ჭირდება არც სახლი ჭირდება არც განათლება არაფერი და სიცოცხლის რასაც ქვია პროფესია ეს არის სწორედ სამედიცინო სფერო სამკურნალო საქმე და აქ შესაძლოა ჯვანდაცვა თავიდან ბოლო გავეთ ერთი მთავარი საკითხი რა კიდე იცით ერთი წუთით ბატონო ზაქარია ვარ ეს ხო ორად დაყვეს სტუდენტები ერთი რომელიც სამკურნალო საქმეში უნდა წავიდეს ხო მეორე ორგანიზაცია აი ამ ორგანიზაციაში რომელიღაც საქმე არ აქვს და დღეიდან ამას გირთულებენ იცი ხან კოწღები გირთულებენ ხან იმავე დღეს გამოეხლა რა კლეს იცი თუ დაბიჭდი არა ამ ისტორიას არ მივიღებ თუ კაი შემოსმაგერ შენაბეჭდე მე საწევიდა ხელი ხომ ეყოთ რა ყველაზე საუკეთესო ექიმა უნდა თავის ხელით დაწეროს და უნდა დაწეროს ყველაფერი და თუ არა მეორე ექიმა თუ თელ დღესენი წერა და ყველაფერი ავატყობთან მე უნდა მევიდეს და უნდა წეროს ისე რომ დროში ჩაეტიროს გაიგე ესე ოპერაცია გააკეთე და მიატოვე რა ჯერ ეს უნდა გადავწევი ფული მივიღო შენ გადაგარჩინე და მოგრო დავჭე თუ როგორ ავკვნათ ეს აი რა ჩვენი ბედურება და იგივე რაიონებში ზია რიგმა ვერ ვიღებ კაც ეს რომ მივიღე ამის ფულს უნდა დებს ჯერ ისეთ რაკელ ბაზარზე გულბაზარ დაგიკავებენ დიახ ბატონო
და ამას ეძახით და რატო არ იღებთ ხმას არც ერთი. აი ამას ვეკითხებ მე მთავრობასაც და ოპოზიციასაც იგივე პარლამენტის სამედიცინო კომისია. მოდი დავждეთ ერთხელ დებატში. მე მგონია გარკვეულებთან შეხვედრა მათთან. ეს არ არის ოპერაცია. კი და მე გაქნენ კაიტარ მინახება ვერ მეიჯერ. ბატონო გოგი, ეს არ არის ოპოზიცია და პოზიციის ურთიერთობა. არ ახავს პოზიციას, ოპოზიცია საქართველოში არ ახავს. ოპოზიცია დღეს შეგვიძლია დავარქვათ ესე უფრო სწორად რომ მოუფიქროთ. სახელი ეს არის ტრანსპოზიცია. და არა ოპოზიცია. იმიტომ რომ ტრანსფორმირებული პოზიცია არის. ალბათ, ბატონო ზაქარია და სხვას დაუგვირდეთ, კაცო. სადაც გავიხედავ, სუეს იურისტები ჩხუბობენ ერთმანეთში. და მე კიდე სხვა ეს იურისტები რომ არ ყოფილენ, ამდენი ძარცვაბრეზე მოხდებოდა, ჯერ ჩვენს სფეროში რაც ახლა დავიწყეთ. მილიარდები არ აჩანს. რატო ალბათ ვიღაც ამადი ამდედა ან მამა, ანატესავი, ანტითონა და ინტერნეტ, აბა სხვა რა უნდა გავიყოთ, კაცო. საქართველო რომელიც ითვლებოდა ამიერკავკასიაში და საეზოს მაშინ ერთ-ერთი უძლიერეს სკოლად სამედიცინო თურქეთი ყველა ჩვენთან დადიოდა. ისე დაანგრიეს ამ ვაი დემოკრატებმა, ვითომ დემოკრატიას რაც ეძახიან ესე. დარწმუნებულია დემოკრატია და მე კარგად ვიყო ტელეფონი მიჭირავს, ისა მიკროფონი მიჭირავს, ტელევიზიები ჩემი ყველაფერი და სუმართალი ხა და შენ ასად არ გახარებ და ამიტომ შენ ვინა ხა? არ არიან დემოკრატები. ხო, მე არ ვიცი ეს ვინ არის დემოკრატებია. მაგრამ მე მინდა ესეთი რაღაცა კიდევ ერთხელ დავაფიქსირო, მინდა კოლეგებს მოვუწოდოთ. დაუგავშირდეთ ერთმანეთს. ღვთისმადლით არსებობს ესეთი ტელევიზია, როგორც თუნდაც პკ-ტვია, ასევე ჩვენ გვინდა ახედანვე გავაკეთოთ მოწოდება, რადგან ეს ისეთი საქმე რა კონკურენცია არაფერს შუაში არ არის, დაინტერესებს სხვა ტელევიზიები. ჩვენ მზადვართ, ალბათ ბატონო ზაქარია თქვენც მიიღებ თამაში მონაწილეობა, შემოერთოს ერთობლივ პრესკონფერენციებში, როგორც ექიმი, რაც იქნება, რომ ბოლოს და ბოლოს ქვეყანა გადავარჩინოთ. და ექიმებსაც არაფერი არ დაუშავებთ, და თუ ექიმი აშავებს, თქვენ აიძულებთ. თქვენთვის ყველაფერი ხელფასს უნდა გაიზარდოს ისიც. აი ხო სხვადასხვა სიგარეტზე მე და ერთი სიტყვით თქვა კიდე. გახსოვს ჩვენ რომ საუბრობდით ბატონო ზაქარია. მე ვკითხულობ, ანტინიკოტინი პროგრამა დღემდე არ აქვს. და ეს ფასი რო გაზარდეს. რა ხალხმა გადააგდოს სიგარეტი? გაზრდოდეს თქვით? მას მე გავიდა უკვე ალბათ 5-6 თვე, ხო? ეხლა მე მათ ვეკითხები ეგეთ რაღაცას. რა თუნდაც ესეთი აფერისტობა, ეს ხო ფულის ამოღებაა. უფრო მეც გეტყვით. და ხალხმა დაიწყო უხარისხოს მოწევა უფრო. კი. და მე მინდა მათ შევთავაზოთ, რა ფული დგინათ, იცით? დააგეთ თითო კოლობს 1000 ლარი. რო ერთი სიგარეტი გახდეს 50 ლარი და გადააგდებენ თუ ფული დგინდათ. თუ არა და დააბრუნეთ, ჩვენ დაგიდებთ ანტინიკოტინური პროგრამას, რომ მოსახლეობამ დაიწყოს სიგარეტის გადაგდება. ეს პიარები რაში ჭირდება? თან ამათი რა იმედი უნდა გქონდეს ხალხო? ყველაფერი კეთდება, აი როგორც ეროვნული რაში ჭირდება, რო გითხარი, ხო? და ვითომ სულ ჩვენთვის თუ ამდენ ჩვენთვის უნდა რატო ვართ ამ დღეში ჩვენს და ქვეყანაც, კაცო? რა თქმა უნდა. რა გადასახადები შეგვიმცირე? რამე პირობები გაგვიმჯობესე თუ რა? და ეხლა კიდე მეაღვალაბარებენ, ბატონო, რაღაცა ჩვენს გვესმის გზების დაგება თუ აგია თუ იგია თუ ეს ფილმები და რაღაცა შეისწავლო დეტალურად ვისი რა არის და როგორ მოხდა და მიხტომია რა ის არის საქმე. და თუ ეს არ იქნება საკმარისი, მე მიდაბე დავასახელოთ, კაცო. ჩვენ გვჭირდება ნამდვილი მთავრობა, ნამდვილი პარლამენტარები, ჩვენ აღარ გვინდა ეს აფერისტობა, კაცო. და ვინ ტყუანია, ვინ მართალია, ყველაფერს გამიგე? მაშინ დავიჯერებთ, როცა რომელიმე დადგება ერის გვერდში და ჩვენს გვერდით. თორე რა გამოდის? თუ ადამიანებს არც ერთი არ აქვს ამ სამა ერთმა მეორე მოატყუნა და იმან როგორ მოატყვა რანაირად არც ერთი ჩემი არ არის და არ აინტერესებს ეს და არ გაინტერესებს მართალი ვარ. შენ თუ ჩემი სიცოცხლე არ გაინტერესებს, ჩემი ოჯახის და ჩემი ახლობლების, მე რატო უნდა მაინტერესებდეს ორი ჩემი მომტყუებელიდან, რომელია მართალი? ბატონო გოგი, აი საქართველოს უკვე დღესდღეობითაც და 27 წელიწადი 28 წელიწადი ხდება უკვე მართავს უკანონო მთავრობა. უკანონო მთავრობა ანტიეროვნული მთავრობა.
ჩვენ ხო ამაზე შეთანხმებულები ვართ. კი. აქ ხომ არის საუბარი იმაზე, რომ 1992 წლის 13 მარტს შეფასება მიცა საქართველოს უზენაესმა საბჭომ 91 წლის 22 დეკემბრიდან 92 წლის 6 იანვრამდე განვითარებული მოვლენებს, რომ მოხდა ხელისუფლების ძალადობრივი ცვლილება უცხო ქვეყნების სპეცსამსახურების მიერ დაგეგმილი, უცხო ქვეყნების ადგილობრივი აგენტურული ქსელის აქტიური მონაწილეობით და უცხო ქვეყნის სამხედრო ძალის გამოყენებით საქართველოს დაპყრობა მოხდა. და მას შემდეგ არალეგიტიმური მთავრობა მართავს 28 წელიწადია საქართველოს. არალეგიტიმური მთავრობა ნიშნავს იმას, რომ ეს არის მოპარული ქვეყანა. ქვეყანაა მოპარული და მოპარულ ქვეყანაში რაღა მაინდა-მაინც ჯანდაცვის სამინისტრო უნდა იყოს ეროვნულად მოწოდებული და ეროვნულ საწყისებზე გაჯერებული. რაღა მაინდა-მაინც ეკონომიკის სამინისტრო ცალ-ცალკე ეს წარმოუდგენელია. ჩვენ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ და მე მოსახლეობას ვეუბნები, დღეს საქართველოს არ ყავს თავისი ხელისუფლება. დღეს საქართველოს მართავს გავლენის აგენტურა. ეს არაერთხელ მithქვია მე ამ ტელევიზიით და მაქვს ამ ტელევიზიით ამის თქმის საშუალება კიდევ კარგი. და მე გეუბნებით თქვენ, რომ მოსახლეობას მიმართავ. აქ მანამ არ მოხდება ძირეული ცვლილება ხელისუფლების, მანამ ქართველი ხალხი არ აირჩევს დამოუკიდებლობის გზას, სულ ამ დღეში ვიქნებით. და ჩვენ სულ ასე ვიждდებით და ასე ვილაპარაკებთ. იმიტომ რომ გზა ჭეშმარიტი დამოუკიდებლობისაკენ სხვა არ არსებობს. უნდა მოხდეს ეროვნული ხელისუფლების აღდგენა და დანიშვნა ეროვნული არჩევნების. მე აბსოლუტურად მესმის თქვენი ბატონო ზაქარია და ჩემი პოზიცია თქვენიც იცით. მაგრამ მე აბსოლუტურად გეთანხმები. ისი რა შეგეთანხმებით? დრო არ იცდის, იმიტომ რომ ერი განიცდის გენოციდის და ერის გენოციდი შემოდის უცხო ქვეყნის ხალხი, რომელიც ხებენ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, ჩვენ რაოდენობრივად ძალიან მცირდებით. ყველაზე ჩვენ გვექნება ორივეს ერთი და იგივე და მეორე თურქეთის პრემიერ-მინისტრი პირდაპირ ეთერში აცხადებს თურქეთის ტელევიზიაში და ჟურნალისტებთან საუბარში, რომ თუ საჭირო გახდება, მას შეუძლია ბათუმში 40,000-იანი ჯარი გამოიყვანოს საზღვრის გადალახვის გარეშე. ეს ისეთ რომელი ხალხია? ის 38,000 ადამიანი, რომელსაც მოქალაქეობა მისცეს. მე მესმის ჩემო კარგო, ეგ ცოტა სხვა თემა, ამაზე სხვა დროს გავიდეთ. მე მინდა დღეს ისევ დავუბრუნდე მედიცინას. თქვენ როგორ გონიათ, მაპატიეთ, ეს სხვა თემა არ არის, იგივე თემა. თქვენ როგორ გონიათ, უცხო ქვეყნის მოქალაქეებიც ისეთივე ჯანდაცვის მომსახურებას ღებულობენ საქართველოში, როგორც ქართველი მოსახლეობა? არა. მათ აბსოლუტურად ყველაფერი აქვს. მე მესმის ბატონო ზაქარია, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა პაუცემო ტელემაყურებლებსაც უთხრა და ასევე ჩვენ გარდა კოლეგიალებისა მეგობრები ვართ, დღეს პირველ რიგში უნდა დადგეს ერის გადარჩენა. დიახ. ერის გამოჯანმრთელება. პირველ რიგში უნდა მიეხედოს ერთდროულად ექიმებს და მოსახლეობას და ექიმებს, ეს ორი ცნება ერთმანეთთან. არავით არის სამინისტრო, არავით არის შპს-ები, მათი ხელმძღვანელობა თქვენ ვერ მოგარჩენთ. თქვენ მოგარჩენთ მხოლოდ და მხოლოდ გამართული ჯანდაცვის სისტემა იმ ექიმებთან ერთად, რომლებიც დღეს თქვენზე ვარეს დღეში ვართ. თქვენსავით ვართ ჩვენც. მე პირადად ვერ გამოვიკვლევ იმ პროფესიულ დონეზე, რაც დაუშვათ საჭიროა, რომ მე ვთქვა რავე მაქვს თუ არა, იმიტომ რომ არ არის ამდენი შემოსავალი. მე ყველას თავის ოჯახში აქვს რაღაც პრობლემები, ხო? და ვერც ერთი პატიოსანი ადამიანი ამას ვერ გააკეთებს. სახელმწიფო და რა თმინდა ესეთი სახელმწიფო, რომელიც დახმარებაზე თუ ადამიანები მუშაობენ და ამ თავისი აღებული თანხით ხო რაღაცა თუ დაბაზოგებით რამე თუ გამოკვლევა ვერ ჩაიტარა მკურნალობაზე ხო საუბარი ზედმეტია, გამეორებებზე ხო ზედმეტია.
ვინ დააწესა ესეთი, ანუ ვინ შექმნა ეს სისტემა? რატომ გახდა ისე რომ ადამიანის ჯანმრთელობა გახდა ბიზნესი ეს, იმიტომ რომ ჯანდაცვა, შემოკარგებო სამედიცინო სისტემა და საბაზრო ეკონომიკის პრინციპებია განსხვავებული ერთმანეთის საწინააღმდეგოდ არის. აი ამას თუ ჩვენ ვერ მივხვდებით და ამაში თუ ერთმანეთს გვერდში არ დაუდეკით, ჩვენი რაოდენობა დღითი დღეს შემცირდება და ხვალზე თქვენი თქმის არ იყოს ჩვენ სხვები ჩაგვანაცვლებს და რაც შეეხება პარლამენტარებს და სხვა პარტიებს მინდა მოუწოდოთ ჩვენ მზადავართ გააქვთ რამე პირდაპირ გეუბნებით არაფერი არ აქვს და ვერაფერით ამ სისტემას ვერ შეაჩერებთ თუ არა მომახტევინეთ ბოდიში და დავჯდეთ ერთად გინ დებატში გინ როგორცაც თქვენ აერჩევთ და თუ არა მე პირდაპირ ვიძახით კაცო დაუდგეთ ერთად ქვეყანა გადავარჩინოთ და რა შეიძლება ამდენი სიძულვილი და ეს განსაკუთრებით ეხება ლიდერებს თქვენს გამოხდება ერთელი უბედურება თქვენი არჩეული ეს ხალხი და კიდევ ეს რო დატოვოთ მიტუარე როტრავი ჩამენ ეხლა მიხედეთ ცოტა ქვეყანასაც მოვხედეთ ცოტა ჩვენს თქვენზე მეტი თუ არა ნაკრები არცაც არ აქვს გაკეთებული და არ შეიძლება სრულად თქვენ სანათესაოზე საახლობლებზე და თქვენ სიამოვნებაზე იყოთ სულ ჩვენ სიცოცხლე გვჭირდება და არცებობა გვჭირდება ჩვენს მოსახლეობასთან ერთად რომელიც ჩვენი მედიცინის მხრიდან არიან ყველანაირად განწირულები ჩვენც და ისინიც. მაშასე, ბატონო გოგი, მე მგონი დღევანდელი ჩვენი გადაცემა შედგა და კი ცოტა ემოციური იყო, ჩემ მაყურებლებს ამისთვის ბოდის მოვხდი, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენ ლაპარაკობდით, აქ ნახსენები იყო, სიტყვები, ერის გენოციდი, არასწორი რეფორმა, არასწორი ჯანდაცვა და საერთოდ ჯანდაცვის სამინისტრო ვერ ასრულებს ჯანდაცვის ფუნქციას ის ხოლო სხვა ფუნქციებს უფრო მეტად ასრულებს ვიდრე ჯანმრთელობის დაცვის ფუნქციას. იმიტომ რომ ჯანმრთელობის დაცვა კიდევ მეორე ჯანმრთელ ადამიანებს სჭირდება. ავადმყოფ ადამიანს ჯანმრთელობის დაცვა აღარ ჭირდება, მას სჭირდება მკურნალობა. ამიტომ მე მინდა რომ ჩვენი გადაცემა დასასრულისკენ წავიყვანო ბატონო გოგი მე მგონი საკმაოდ ვისაუბრეთ თუ რამე გაქვთ დასამატებელი და ჩვენი მაყურებლებისთვის საქმე შეგიძლიათ მიმართოთ მათ მხოლოდ 2-3 წუთი გაქვთ დარჩენილი და დავამშვიდობოთ მერე ჩვენს მაყურებელს ნუ მე პირდაპირ მიმართავ ჩვენს ტელემაყურებელს თემა იმდენად მძიმეა იმდენად ფართო რამას ესე უცებ ვერ ამოწურავთ ან მით უმეტეს მე ცოტა ემოციური კაცი ვარ და შეიძლება ყველაფერი ბოლომდე ვერ გავშიფრეთ, მაგრამ ერთი რამ მინდა გთხოვოთ საქართველოს მოსახლეობას. იბრძოლეთ თქვენი და თქვენი ოჯახის ჯანმრთელობისათვის. დაგვიდექით გვერდში და მე მინდა ჩემ კოლეგებს ვთხოვო. მონისაგან ადამიანი არასოდეს არ იქნება, ის სულ ვიღაცის რაღაც იქნება. დავიცვათ ჩვენი პროფესია, დავიცვათ ერთმანეთი. ყველა პირობა არსებობს და სტრუქტურებიც არის, ყველაფერიც არის, რომ გადავარჩინოთ ჩვენი ხალხი ჩვენი ქვეყანა და ჩვენც გადარჩეთ და მათხოვრები აღარ ვიყოთ გავერთიანდეთ ყველანი ერთად და პარლამენტის საპარლამენტო პარტიებს და ყველას ჩვენ პირდაპირ გეუბნებით თქვენ არაფერი არ აგაქვთ ჯანდაცვაში ყველა სხვა რაც გინდა გქონდეს თვით ანაკლი სპორტისკენ მეათე ხარისხოვანია კუდარს არ ჭირდება სიცოცხლე დაიცავით ჯერ და ის ადამიანებს დაუდექით გვერდში ვინც ამ პროფესიას არის და იცავენ აი ეს მინდა ჩემ დასკვნაში გავაკეთო გლეხო ამდენი აფერისტობა რა არა მზადავართ დებატებზე ყველაფერზე რა გადაჩნიათ გამოდით და აღარ გვინდა ეს ისინი იმიტომ აქ შესასწავლია ვინ აფარებდა ხელს და რატო გაიზარდა ჯანდაცვის სისტემა თავიდან ბოლომდე ან ექიმები რატოა ესე მათხოვრულად კი ბატონო ციფროს ტელემაყურებლებო ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა მე მინდა კიდევ შეგახსენოთ თქვენ რომ დღეს ჩვენი სტუმარი იყო ბატონი გოგი ხუციშვილი რომელიც მე თვითონ ვფიქრობ რომ ეს გადაცემები აი ამ მიმართულების გადაცემები თქვენთან ერთად ბატონო გოგი პერმანენტულად გაგრძელდება და პერმანენტულად ჩაიწერება უფრო და უფრო ფართოდ გავშლით ამ მოძრაობას იმიტომ რომ ექიმები ჩემო ძვირფასებო ითვლებიან საზოგადოების ერთ-ერთ ყველაზე მებრძოლ და ინტელექტუალურ პროფესიად და წარმომადგენლებად საზოგადოებას თავისუფლად შეუძლია გაერთიანდეს ექიმების გარშემო
და ექიმები საზოგადოებას ყოველთვის გაიყვანენ ფონს, როგორც სწორი რეფორმით, როგორც სწორი მოძრაობით და ბატონი გოგი ხუციშვილი მზად არის უპასუხოს თქვენ კითხვებს. კითხვები შეგიძლიათ თქვენი კითხვები დააფიქსიროთ ტელეფონის ნომრებზე, რომელიც ტელეფონების მითითებული არის თქვენს მონიტორებზე და მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით უკეთესი მომავლის იმედით. მე გახდით ზაქარია როჭიკაშვილი, ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი და თქვენი მონარმორჩილი, მე თვითონაც მოქმედი ექიმი. მადლობთ ყურადღებისთვის.